ჩვენ გვიერთდება ქალბატონი სოფო კერესალიძე, აუტიზმის კვლევისა და ხელშეწყობის ფონდის დამაარსებელი და სწორედ ამ კამპანიის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ინიციატორი. ქალბატონო სოფო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საინტერესოა, როდის და რატომ დაიწყო ეს აქცია და ვის და როგორ შეუძლია გახდეს მისი მონაწილე? მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და ინტერესისათვის ამ აქციის სადმი. ეს გახლავთ აუტიზმისა და კვლევის ხელშეწყობის ფონდის მიერ ინიცირებული აქცია, არა მარტო ჩემს მიერ, მთელი ჩვენი თანაგუნდელების მიერ, რომელიც მიზნად ისახავს მოზართა და დასრულთა სერვის მიმწოდებელი კომპლექსის მშენებლობას მერის მიერ გამოყოფილ ტერიტორიაზე. Და თქვენ მოგეხსენებათ, რომ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში არ არსებობს სპეციფიური მათ საჭიროებებზე, აუტიზმის ქონდა მოზარდებისა და დასრულების საჭიროებებზე მორგებული სერვისები ჯერჯერობით და ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორედ გავაკეთოთ ისეთი სივრცე, რომელიც მათ შესაძლებლობას მისცემს თავიანთი უნარების სრულად წარმოჩენის, რაც ხელშეუწყობს მათ შემდგომ ინტეგრაციას უფრო წარმატებით საზოგადოებაში. შეძლებს თუ არა აუტიზმის ეროვნული ცენტრი შექმნას, ასე ვთქვათ, სამუშაო პირობები აუტისტური სპექტრის საშუალებების მქონე ინდივიდებისთვის, თუ ეს იქნება იმ საშუალება, რომ მან თავიანთი სხვადასხვა უნარჩვევა განავითარონ და შემდეგ უკვე დასაქმნენ სხვადასხვა პოზიციაზე ამა თუ იმ მიმართულებით? იცით, ჩვენ ვაპირებთ, რომ სწორედ მათ შეხელი შეუწყოთ პრეპროფესიული უნარების განვითარებას ამ მოზარდებისა და დასრულების, რომელიც მათ შემდგომ საშუალებას მისცემს, რომ დასაქმდნენ სხვადასხვა სამუშაო ადგილებზე, რომელიც ფიქრობთ, რომ იმ დროისათვის უკვე შეიქმნება და ჩვენ დავეხმარებით, რომ მოხდეს დამსაქმებლების მიერ მათთვის ხელსაყრელი პირობების შექმნა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი აუტიზმის მქონე პირი არის საკმაოდ რესურსული და თუ შეიძლება ითქვას ძალიან წარმატებული, ძალიან ბევრი მიმართულებით, როგორც ხელოვნების, ასევე ტექნიკური მეცნიერებების და ასე და ასე შემდეგ. და თუ შესაძლებელია, რომ ეს მოხდეს თქვა სხვა ქვეყნებში, რატომ არა ჩვენთან, რაც გაცილებით უფრო ხელსაყრელია ჩვენი ქვეყნისთვის. ქალბატონო სოფო, როგორც ვიცით, ეს ცენტრი რამდენიმე წლის წინ დაარსდა, ფონდი. უფრო სწორად, საინტერესოა რა საჭიროებები არსებობდა მაშინ, რა შეცვალა ცენტრმა და დღეს რა მდგომარეობა, დღეს რა გამოწვევების წინაშე დგას ყველა ის ადამიანი, რომელსაც აქვს აუტისტური სპექტრის საშუალება? ფონდი დაარსდა 2015 წელს. ცენტრი ჯერჯერობით არ არსებობს, ეს არის ჩვენი მომავალი პროექტი, რომელიც რეალიზებაც უნდა მოახდინოთ შემდგომი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში და ალბათ უფრო ადრეც, თუ შევძელით მატერიალურად. სწორედ აი ამას ემსახურება ჩვენი დღევანდელი აქცია, რომლის მონაწილე შეიძლება გახდეს ნებისმიერი ადამიანი. Და ვფიქრობ, რომ ძალიან ფართო საზოგადოება, იმიტომ რომ აუტიზმი არის უკვე პრობლემა, რომელიც არა მხოლოდ ვთქვათ ეხება ოჯახებს, რომელშიც ასე ვთქვათ ყავთ ბავშვები ან მოძილები აუტიზმის მქონე, არამედ მთელ საზოგადოებას. ძალიან დიდი არის პროცენტული მაჩვენება. ჩვენ შევძელით პირადად მე და აუტიზმის საქართველოს აუტიზმის ასოციაცია მილია სახელმწიფო უნივერსიტეტში ბავშვებისათვის შეგვექმნა აუტიზმის ცენტრი, რომელიც ემსახურება დღეს უკვე დაახლოებით 100 ბავშვს და მათ მიეწოდებათ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი მომსახურება, რაც განაპირობებს ბავშვების წარმატებულობას. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს სერვისები ჩვენთან მხოლოდ ბავშვთა ასაკისათვის არის განსაზღვრული და არც სივრცე, სადაც ხორციელდება ეს ჩარევა და არც ჩვენი რესურსი და ცოდნა არ არის დღესდღეობით საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ წარმატებით ასევე განვაგრძოთ ამ ბავშვების მოზარდობისა და დასრული პერიოდის მართვა.
Тех, кабатасов ასევე საინტერესოა, ისიც თქვა დღევანდელ ვითარებაში აქვს თუ არა დღეს საქართველოში მოზარდა მოზრდილს, თქვა აუტისტური სპექტრის აშლობის მქონე ინდივიდებს იმის საშუალება, რომ განავითაროს მაგალითად პროფესიული უნარჩვევები და შეძლონ ამ ყველაფრის რეალიზება. თქვენ თქვით, რომ ეს ცენტრი სამაო პერსპექტივა, მაგრამ აი არსებულ კონკრეტულად დღეს თქვა რაპირობები ამ კუთხით. აი სწორედ ამიტომ დავიწყე ჩვენ ამაზე ზრუნვა, სპეციფიურად აი ამ ბავშვების და მოზარდების საჭიროებებზე მიმართული სერვისები დღეს საქართველოში სამწუხაროდ არ გვაქვს. Და საჭირო არის ამისათვის, რომ განვითარდეს და ჩვენს ფონდე შესაბამისი ცოდნა და გამოცდილება და აგრეთვე ქონდეს უბრალოდ სივრცე, სადაც შესაძლებელი იქნება მათ ამ პრობლემებზე და საჭიროებებზე ზრუნვა. Და სწორედ ამიტომ ვაპირებთ, რომ აი ეს მომავალი ჩვენი სივრცე, რომელიც გამოყოფილი იყო ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ, განახორციელოთ და ავაშენოთ ის კომპლექსი, რომელიც საშუალებას მისცემთ ამათ, რომ შემდგომ უკვე წარმატებით შეძლონ სწავლა, ვთქვათ, უმაღლეს სასწავლებლებში, დასაქმდნენ, შეინარჩუნონ სამუშაო ადგილები, შექმნან ოჯახები და ასე და ასე შემდეგ. რის ის დახმარების საშუალებას დღესდღეობით საქართველოს ჯერჯერობით არ აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ არც ჰუმანიტარული რესურსი არის მზად ამისათვის, არც საზოგადოება და არც ვთქვათ სივრცობრივად არ ვიცით ეს სად შეიძლება განხორციელდეს. ჩვენ როგორც ვიცით და როგორც მიხვდით, ყველა ეს ინიციატივა, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით, ეკუთვნით მშობლებს. ამ ფონდის დაარსებაც, ახლა უკვე ცენტრის აშენების სურვილს და ასე შემდეგ. საინტერესოა, სახელმწიფო რას აკეთებს ამ მიმართულებით? როგორია მათი პოლიტიკა სერვისების გამოჯობესებასთან დაკავშირებით და ასევე რეგიონებში სხვადასხვა ცენტრის შექმნასთან დაკავშირებითაც? ჩვენ როდესაც შევქმნით ცენტრი, ვთქვა, თბილისში, მოხდა მისი მოდელირება აგრეთვე რეგიონებშიც, იმიტომ რომ ეს იყო კარგი მაგალითი, ვთქვა, რეგიონებისათვის, რომ რამდენად წარმატებულია მუშაობა ბავშვებთან ადრეულ ასაკში და დღეს უკვე ძალიან მრავალ რეგიონში, მათ შორის ზუგდიდში, თელავში, ქუთაისში, ახლა აპირებენ რუსთავში, ბევრ რეგიონში, აჭარაში. გახლავთ აუტიზმის სპეციფიური ბავშვები, აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებისათვის სწორედ ცენტრები, მაგრამ კიდევ ამბობ, მოზარდებისათვის ეს ჯერჯერობით არ არის და ეხლა ვზრუნავთ სწორედ ამაზე, რომ ჩვენ შევქმნათ ისეთი წარმატებული ცენტრი და სივრცე ამ მათი შესაძლებლობების რეალიზაციისათვის, რომელიც საშუალებას მისცემ შემდგომ უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით მის მოდელირებას. დიახ, ქალბატონ სოფო, ბოლო კითხვითაც გადმოვალთ თქვენთან. როგორც აღნიშნეთ ჰეშტეგით მე აქ ვარ, აი მსგავსი ტიპის აქციები რამდენად უწყობს ხელს მაგალითად აუტიზმის შესახებ საზოგადოებაში ცნობადობის ამაღლებას და აი თქვა ასეთი აქციები რამდენად ხშირია ჩვენთან? მე პირველად ვარ მონაწილე ასეთი აქციის და ჩვენ არწმუნდით ასეთ დიდ გამოხმაურებას საზოგადოების მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ ძალიან პოპულარული აღმოჩნდა და ძალიან დაგვახმარა ინტერნეტსივრცე და უამრავი, ასე ვთქვათ, თანამოაზრე გამოგვიჩნდა და მსურველი ამ აქციის ჩართვისა. ეს ძალიან კეთილშობილი საქმეა, იცით, იმიტომ რომ ძალიან რესურსული ბავშვები შეძლებენ გახდნენ სრულფასოვანი წევრები ჩვენი საზოგადოების და ყველას, ვინც მიიღებს აი ამ საშვილიშვილო საქმეში მონაწილეობას, ფიქრობ, ძალიან კარგ საქმეს გააკეთებს თავისი ქვეყნისათვის. იმიტომ რომ ეს არის ჩვენ მომავალზე ზრუნვა და არსებულ კლებები, რომლის მიხედვითაც თქვა, თუ 2013 წელს ეს არის დაავადებათა საერთაშორისო დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ მოპოვებული ინფორმაცია იყო, თქვა, 1.2% აუტიზმის მქონე ბავშვებისა, დღეს უკვე 2016 წლის მონაცემებით არის 2.25, ანუ ძალიან პროგრესირებს და არის ვარაუდი, რომ თუ ასეთი პროგრესიით განვითარდა მოვლენები, 2025 წლისათვის ყოველი მეორე ახალშობილი შეიძლება იყოს აუტიზმის სპექტრის მქონე. ახლა აქედან გამომდინარე, უკვე შეიძლება ვისაუბროთ რა მასშტაბის საჭიროებაზე. ასეთი მონაცემებით ნამდვილად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს აქცია, მე აქ ვარ.
ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის, ქალბატონი სოფოკა რესალიძე, აუტიზმის კვლევისა და ხელშეწყობის ფონდის დამაარსებელი იყო ჩვენი კარგად ზანდებოდეთ. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია შევახსოვოთ მაყურებელს, აქციაში ჩართვა არის ძალიან მარტივი, ამისთვის თქვენ უბრალოდ გჭირდება ჩაიწინოთ სტიკერი #მეაქვარ.